სამეგრელოში გავრცელებული გვარების წარმოშობის ისტორია. სად იღებს სათავეს თქვენი გვარი? ისტორიკოსის და მკვლევარის აბესალომ ტუღუშის გამოუქვეყნებელი მასალები რადიო ათინათის რუბრიკაში გვარის ისტორია. ყოველ ორ შაბათს და ხუთ შაბათს 8 საათსა და 5 წუთზე. დილამშვიდობისა ლატარია ამ გვარის წარმოშობაზე გიამბობთ დღეს. ლატარიების გვარში დაცული გენეალოგიური გადმოცემით ისინი სვანეთის სოფელ ლატალიდან არიან ხეთაში გადმოსახლებულნი. ამიტომ ისტორიკოსი ჯომიდავა მათი ამ სოფლიდან, ლატალიდან წარმოშობას ვარაუდობს და დასძენს, რომ ლატალი სადარაჯოს უნდა ნიშნავდესო. მაგრამ ეს ამ სახელის ფოლკლორული ეტიმოლოგიაა მხოლოდ. ლემონჯავა გვარსახელ ლატარიას კი ამ გვარსახელის სემანტიკურ კავშირზე ლაპარაკობს. მეგრულ სიტყვასთან ატარი, თუმცა ეს მოსაზრებაც ძდარი უნდა იყოს. ლატარია მართლაც ტოპონიმისაგან ნაწარმოები გვარია, მაგრამ უკავშირდება არა სვანური სოფლის ლატალის სახელს, არამედ კოდორის ხეობაში მდებარე სოფელ ლათას სახელს. ლათას მკვიდრი ლათელი მეგრულად იქნება ლათარი, ყრუფშვინიერი თბ გერისაგან კი მივიღეთ ლატარი. ამ უკანასკნელზე მეგრული საგვაროვნო ფორმანტის დართვით კი ლატარია. აფხაზეთში გვარსახელი ლატარია იქცა ლადარიად. ლატარიების მეგრული საგვარეულო საკმაოდ მრავალრიცხოვანია. 1995 წლის მონაცემებით მთელ საქართველოში 2283 ლატარია იყო. უძველესი დოკუმენტი, რომელშიც ლატარიაა მოხსენიებული, ხობის ტაძრის ძველი იადიგარია, რომელიც მეოთხე საუკუნის პირველ ნახევარშია შედგენილი. 1616-1621 წელს შედგენილ საცაიშლო მოსაკრებლების დავთარში ცაიშის ტაძრის ყმა გლეხთა სიაში ჩაწერილნი არიან კოჩილა და ხუხულია ლატარიები, მაგრამ არ ჩანან, რომელი სოფლის მკვიდრნი არიან. როგორც სამეგრელოში მოღვაწე ერთ-ერთი იტალიელი მისიონერის ცნობიდან ირკვევა, მე-17 საუკუნის 70-იან წლებში სორეხ შარვაშიძემ, რომელიც ამ დროისათვის სამეგრელოს ენგურს გაღმა ნაწილს დაეპატრონა და თავი მის თავრად გამოაცხადა, რამდენი ფართიც კი იპოვებოდა იქ იმ დროს, ყველა გაგზავნა ლარიკუკაში, მახარობელ ლატარიას მღვდელთან. ამ ცნობიდან გარკვევით ჩანს მღვდელ მახარობელ ლატარიას დიდი გავლენა იმ დროინდელ სამეგრელოში. უნდა ვიფიქროთ, რომ ლარიკუკა, სადაც ეს მღვდელი მოღვაწეობდა, კოდორის ხეობის სოფელი იყო. ლატარიები მებეგრე გლეხები იყვნენ. დოკუმენტში, რომელსაც ქვია ხეთის სამთავრო გადასახადი წლითი წლამდე, რომელიც მსგავსად ამ ხასიათის სხვა დოკუმენტებისა 1869 წელს უნდა იყოს შედგენილი, ჩაწერილნი არიან ლატარიები. ხეთელი ლატარიები, როგორც ერთი დოკუმენტიდან ჩანს, ტყის მცველები იყვნენ და მებატონეს ბატონყმური რიგით არემორჩილებოდნენ. 1864 წლის ერთი დოკუმენტი ეხება ვინმე როსტომ ლატარიას გადმოსახლების ამბავს ჭურიის ტყიდან. ზუგდიდის მკვიდრი ლატარიები ჩაწერილნი არიან 1869 წელს შედგენილ მინგრელსკის ნაყმევი გლეხების სიაში. ლატარიების ერთი ნაწილი აფხაზეთში გახიზნულა. საქართველოში ლატარიათა რაოდენობა 1927 კაცს შეადგენს.